მოგესალმებით, მადლობა რომ გიყურებთ და ისწრებით ჩვენს დღევანდელ ლექციას. დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც ისაუბრებს, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ ვარდნებზე და ბიზნეს ციკლებზე. ბატონ ზურაბს აქვს 1 საათი საერთო ჯამში დრო, ან 5-მდე გვაქვს. თუ მცირე უფრო მცირე დროში დაასრულებ, შემდეგ უკვე შემიძლია კითხვების რეჟიმშიც გადავიდე. Magram rats pro Mirslavi saubreb, chuntus ukertes. Gisment batono zuro. Salami, mogesalmebit qolas, madloba moqovistvis, tam tsdilob rom davashia ro es ambavi rats xteba chemtan page-ze, itne pigatsebi dagvematon, sheba da interesot. Temas arche xeba tsetes tam davashia ro. No, torna share net. Армишებს ატომაც. Зато არის. მე მე თქვენ გაქვთ რაღაცა სეტინგებში რაღაცა ისეთ. თქვენი სეტინგების გამო армишებს სავარაუდოდ თორე. Live-ს არ გაზიარებინებს Facebook-ზე გაზიარებული live-ი რო გადაიხსნა რომ Live-ს არ მაჟიარებინებს. Ара. იმას share-ს ვაჭერ page-ზე post-რაც არის ვილაკი იმას მიჩვენებს ჩამქრალს ატომაც და ვერ უშობ. მეც ერთხელ კიდე ვწდი თუ არა და Sora da mere chanatseri kho ikmeda mere gadavashiere. Ki baton. Nais ukureben igeshi da arek. Nas sheba raton rats. Kargi, ara ushos mere sade kide. Kide sade. Zari akhlobeltan. Kai, po tema aris finansobe ekonomikuri krizisebi. Da mati gaotsve mizezebi da ase shemdeg. ეს ამაზე ლეკადა საჯარო ლექციები მაქვს რამდენიმე წაკითხული. წლებია გასული რაც ამ თემაზე არ მისაუბრე, ამიტომ რაღაც შეიძლება ისე კარგად აღარ მახსოვს, მაგრამ ჩემსაც კარგი პრაქტიკა არის რომ ვეცდები იმას ხო. გავიხსენო რაღაცები და რაღაცები მოგიყვეთ. ზოგადად რას ნიშნავს ეს ფინანსური ეკონომიკური კრიზისები? ეკონომიკური კრიზისი ნიშნავს რომ ხდება ეკონომიკის ვარდნა. ანუ ფინანსში და პროდუქტის ზრდაზე როდესაც არის ხოლმე საუბარი რომ შარშანი ყო რაღაცა აი ამოცულობის და წელს გაიზარდა ამდენი პროცენტი და მოუვალწეს გეგმოგოთ გაიზარდა 100 პროცენტით ამ ზრდის მაგივრად ხდება ხოლმე ვარდნა ანუ კლება ხდება ფინანსში და პროდუქტის ანუ ადამიანებზე რო ვთქვა ჯამში რომელიმე სახელმწიფო ქვეყანა რაღაცა დოვლაც ოქმის წლების განმავლობაში ამას ვარნახან უფრო ნაკლებსქმის ვიდრე წინა წელს შექმნა და ამას ეძახიან ვარდნას. რეცესიას და თუ ძალიან ღრმავარგნარი, დიდი ვარდნარი ამას ეძახიან ხოლმე შემდეგ ეკონომიკურ დეპრესიას. გარდა ამისა, რაც ახასიათებს ეკონომიკურ კრიზისებს, ეს არის უმუშევრობის ზრდა და თუ დეპრესია არის კეთრის და უმუშევრობის ახასიათებს შემოსავლების შემცირება, ახასიათებს როგორც წესი ახასიათებს ასე ვაჭრობის შემცირება, ანუ ის გამო რომ ნაკლები დოლარი იქნება ადამიანის ნაკლები არ შესაძლოა ფინანსში გასასვლელი და როგორც წესი ვაჭრობაც მცირდება ხოლმე. ანუ რაღაც ადამიანურ ენაზე რომ ავხსნათ რა არის ეკონომიკური კრიზისი, საბოლოო ჯამში არის ეს რომ ადამიანები ჯამში სახელმწიფოში ინფორმაციით უფრო ნაკლებს დოლარს ქმნით და ნაკლებს რაღაცებს უცვლით ერთმანეთს. ამ კრიზისებს აქვს საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი ისტორია და მათ შორის არის შესწავლილი და კარკულ ეკონომისტებს ამაზე კვლევებიც აქვს ჩატარებული. მათ შორის ერთ-ერთი სკოლის რომელიც მე მომწონს ავსტრიული ეკონომიკური სკოლა რომელიც რაღაც თქვა რაღაც მიმდევარიც ვარ ეკონომიკაში ამ სკოლას აქვს შესწავლილი ბევრი ასეთი ტიპის კრიზისები და ასეთი ტიპის კრიზისები იყო 1919 წელს ან მე-19 საუკუნეში ბევრი იყო 19-ში 25-ში 37-ში 57-ში 59-ში ბევრი ეგეთი კრიზისები იყო მე 20 საუკუნეშიც გადმოვიდა და მე 20 საუკუნეშიც მიუხედავად იმისა რომ იმდენი არ არის რამდენიც მანამდე იყო სუხდება მათ შორის ყველაზე ცნობილი რაც არის დიდი დეპრესია რომელიც 10 წელი გრძელდებოდა 1929-დან 1939 წლამდე და დიდი დეპრესია იყო ისეთი ტიპის ისეთი მასშტაბის კრიზისი რომელმაც ეკონომისტებში შემდეგ გამოიწვია ეკონომისტების ქცევა შეცვალა და დაიწყეს კვლევა, ანუ რატო ხდება ეს დააინტერესა. თუმცა მანამდეც გარკვეული ადამიანები აკვირდებოდნენ ხოლმე ამ ეკონომიკის ვარდნებს და ცდილობდნენ ეპოვათ პასუხი, რატო ხდება ესეთი ტიპის ვარდნები, რა შეიძლება იყოს სამისი გამომწვევი. ამ
ამ რაღაც ვარდნებს და კრიზისებს ანუ როგორც წარმოიდგინოთ რაღაც ეკონომიკა იზრდება იზრდება მე უცებ ხდება ქვემოთ წამოსვლა ან რაღაცა მკვეთრი ვარდნა მე ისე იზრდება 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 ადის ზემოთ მე ისე იწება ქვემოთ წამოსვლა ან მკვეთრი ვარდნა ამას ეძახიან ხოლმე რაღაც ბიზნეს ციკლებსაც ეძახიან სავაჭრო ციკლებსაც ეძახიან ეკონომიკურ ციკლებსაც ეძახიან სხვა სხვა ტერმინები trade cycles არის business cycles არის ინგლისურად სხვა სხვა ტერმინები გამოიყენება ხოლმე თუმცა შინაარსით ერთი და იგივეს აღწერს ხოლმე ეს და აღწერს სამ რაღაცა იროვითა ტალღისებურ ბუნებას ტალღისებურს იმით რომ არის ადის ზემოთ მე ჩამდის ქვემოთ ადის ზემოთ მე ჩამდის ქვემოთ პირველი მე ვინც მახსენდება რაც ნახე თავის ძოზე როცა ამას სამ თემას ვამზადებდი საჯარო ლექციისთვის პირველი ადამიანი ვინც ამას დააკვირდა და რაღაცნაირად აღწერა იყო სისმონდი იყო გვარად ჟანი ვთქვა უბრალოდ მახსოვს რომელიც იყო მე-18 საუკუნეში იტალიელი ისტორიკოსი და რაღაც ნახევრად ეკონომისტი ერთი პიყო რომელიც აღწერა ეს რაღაცა ტალღისებური ბუნება. თუმცა მაშინდე ბევრი ხალხი აკვირდებოდა ამას და რაღაცნაირად იყო იმის გამო რომ ახსნა ეკონომიკური თეორიით ვერ ხერხდებოდა რომ რატო ხდება ეს რაღაცნაირად ჩაითვალა რომ ეს არის რაღაცა თანდაყოლილი მანკი კაპიტალისტური სისტემის, რო კაპიტალიზმის სისტემას ეს ბუნებრივად ახასიათებს, რომ ეს არის მისი რაღაცა ბუნების ნაწილი, მას არ აქვს რაღაცა განსაკუთრებული განაპირობებელი, რომელიც შეიძლება ამოხსნა და გაიგო რატო ხდება ეს ასე. უბრალოდ რაღაცა ტიპის დეფექტია, მოდი ესე ვთქვათ, და ეს დეფექტი გულისხმობს იმას, რომ რაღაცა პერიოდი მეტნაკლებად რაღაცა მდგრად ეკონომიკურს და შემდეგ აუცილებლად მოძდევს ეკონომიკის შემცირება ან ეკონომიკის მკვეთრი ვარდნა. აქტორის ეს თემა აღებული აქვს მარქსაც, კარლ მარქსი იყო ესეთი გერმანელი საკმაოდ ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც ბევრი რაღაცები ჭკვიანი რაღაცებიც აქვს დაწერილი და ნათქვამიც, რომელიც ჩემი აზრით ეკონომიკაში ნაკლებად ერთვოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა ეკონომიკაზე ძალიან ბევრი აქვს ნაწერი და მარქსიც რაღაცა ეკონომიკურ ვარდნებს და რეცესიებს და დეპრესიებს პერიოდულს ესე უყურებდა, რომ ეს არის კაპიტალისტური სისტემის რაღაცა დეფექტი. ასევე ნაკლებად ცნობილი ტიპია, მაგრამ შეიძლება საინტერესო იყოს თქვენთვის, ეგეთი რუსი ეკონომისტი არსებობდა, ნიკოლაი კონდრაციევი, რომელიც მეგონი პირველი იყო თუსტრად მახსოვს, ვინც აღწერა ეს რაღაცა ციკლები და ეს ცადა და რაღაცა კანონზომიერების ოვნა და მათ შორის აი რამდენიმე ტერმინს იყენებენ, მათი ბიზნეს ციკლებს ეძახიან, სავაჭრო ციკლებს ეძახიან, ეკონომიკურ ციკლებს ეძახიან. ამ მოვლენას მათ შორის ერთ-ერთი ტერმინი, რომელსაც გამოიყენებენ, არის კონდრატიევის ტალღებსაც ეძახიან, რომელიც ასევე დაკავშირებული არის აი ამ მოვლენას. ეს კონდრატიევი ცნობილი არ არის მაინც და მაინც, თუმცა უჭკუ ადამიანი არისო. 19 საუკუნის ბოლოს დაიბადა და 20 საუკუნის შუა სადაც გარდაიცვალა. ზუსტ თარიღები არ მახსოვს, მაგრამ ცნობილი არის იმითი, რომ თავშთა კავშირის შექმნის შემდეგ თავშთა კავშირის ბოლშევიკების პოლიტიკა თავშთა კავშირის შექმნით იყო ის, რომ კერძო საკუთრება საერთოდ არ უნდა არსებულიყო, კერძო ვაჭრობა არ უნდა არსებულიყო და მათ შორის მიწებიც კი, რომელიც საბჭოთა რევოლუციამდე ეკუთვნოდათ და ყველა კონკრეტული მესაკუთრეები, ესენიც სახელმწიფოს ექსპროპრიაცია უნდა მოეხდინა და მოახდინეს კიდევაც პირველ წლებში. და იდეაში ადამიანის საკუთრებაში არ უნდა დარჩენილიყო პრაქტიკულად არაფერი. ამას მოყვა კატასტროფა საბჭოთა კავშირის შექმნის პირველ წლებში. კატასტროფაში მიიცნობა ის, რომ იმის გამო რომ მიწები გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში და აღარ არსებობდა კერძო საკუთრებაში მიწები, ჩვეულებრივი შიმშილი დაიწყო და ადამიანები იხოცებოდნენ მასიურად შიმშილისგან. და კონდევი არის ცნობილი იმით, რომ რაღაცა რამდენიმე წლის შემდეგ, ზუსტად აღარ მახსოვს რომელი წლიდან დაიწყეს საბჭოთა კავშირში, ჯერ კიდევ ლენინი ცოცხალი არის ამ დროს, ანუ 24 წლამდე ხდება ეს, 24-ში გარდაიცვალა ლენინი, საბჭოთა კავშირში შეიცვალა ეკონომიკური პოლიტიკა ნაწილობრივ და დაშვებული იქნა კერძო საკუთრება. ანუ კერძო საკუთრება არძალული იყო ფინანსურ ინსტიტუტებზე და მსხვილ საწარმოებზე, ანუ შეუძლებელი იყო ქარხანა ყოფილიყო კერძო საკუთრებაში. ან რაღაც ფაბრიკა ყოფილიყო კერძო საკუთრებაში, ან ბანკი ყოფილიყო კერძო საკუთრებაში. მაგრამ მაგალითად მიწა შეიძლება ყოფილიყო კერძო საკუთრებაში, ნუ მეგონი ფართობზე ქონა შეზღუდა, ანუ რაღაცა დიდი მიწაფხობელი ვერ გახდებოდი, მაგრამ რაღაცა ფართის მიწის საკუთრება დაუშვეს. და ამას ერქვა new economic plan, იყო ეწოდებული NEPR-ი, ამისი აბრევიატურა, რომელიც ძალიან ცოტა ხანი მუშაობდა, მაგრამ ამ NEPR-ის შედეგი იყო ის, რომ აქტიურად შემოღებიდან პირველივე წელს მე მგონი სწორად მახსოვს ოფისის მეურნეობის გამოშვება
მაშინდელ საბჭოთა კავშირში გაორმაგდა, ანუ უბრალოდ საკუთრების უფლების დაბრუნება მიწაზე, ესეთი მკვეთრი შედეგი მოიტანა, რომ კონკრეტულად სოფლის მეურნეობაში და მაშინ ძირითადად სოფლის მეურნეობა იყო, გამოშება გაორმაგდა. ძალიან კარგი შედეგები დაიდო, თუნდაც იმ რომ ატომ მიწაზე დაუშვეს კერძო საკუთრება. ხო და კონდრატიევი არის მითის მოგვრე კონდრატიევი იყო ეს ადამიანი, ვინც იყო ამ ნეპის ავტორი. ამ შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც ბოლომდე სწორი ეკონომიკური ხედვების ტიპი შეიძლება არისო, ან შეიძლება იმ პერიოდში უბრალოდ შეუძლებელი იყო რომ იმ რეალობაში ალბათ ცხოვრდა ქონოდა ბოლომდე სწორი ეკონომიკური ხედვები, მაგრამ ამ ადამიანის დამსახურება ის რომ თუნდაც ის რაღაცა პირველად დაწყებული, ვთქვათ, რომ სასტიკი რაღაცა ანტიადამიანური ეკონომიკური პოლიტიკა ამან ოდნამაინც შეარბილა და ეს ცნობილი არის ისტორიაში როგორც ნეპი. ანუ ბარემ ეს თემა რომ დავასვათ, მე ლენინის ციკლის შემდეგ უკვე ძალაუფლებას ხელში იგებს სტალინი და საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც ტრიალდება და თვითონ მახსოვს 1929 წელს საბჭოთა კავშირში ისევ აიძლა კერძო საკუთრება და მე მგონი 31 წელს კერძო ვაჭრობაც აიძლა და ესე დარჩა პრაქტიკულად ბოლომდე სანამ საბჭოთა კავშირი დაიშლებოდა. მაგრამ მოკეთ ესეთი ადამიანი რომლის კვლევებიც უკავშირდება ამ ეკონომიკურ ბიზნეს ციკლებს არის ეს კონდრატიევი და კონდრატიევის ტალღებსაც ეძახიან ხოლმე მას. როგორც ითხარით, ანუ თავარი ამბავი ის შემდეგაც მნიშვნელოვანი მოვლენა ის შემდეგაც ეკონომისტებმა დაიწყეს მასშტაბურად კვლევა იმისა თუ რატო ხდება ეკონომიკაში ეს რომ ეკონომიკა რაღაცა პერიოდი იზრდება და შემდეგ მოდის რაღაცა პერიოდი ქვემოთ და მე ისე ვიწყებს დას და საბოლოო ჯამში კი მუდმივი ზრდა არის, მაგრამ ეს ზრდა არის რაღაცა ტალღოვანი ხასიათის. ან უფრო მეტად არის ზემოთ ვიდრე ვარდება, მაგრამ საბოლოო ანუ მანამ ტალღები სულ გაქვს რა. ამის ტრიგერი, ან გამომწვევი, რომ ეკონომისტები უფრო და ჩაჯდომოდნენ და ეს გამოეკვლა და შეესწავლათ, იყო ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დიდი კრიზისი ეკონომიკური, რაც კაცობრიობის ისტორიას ახსოვს, ეს არის დიდი დეპრესია, რომელიც 1900 ან წინა საუკუნეში 1929 წლის რაღაც სექტემბერში დაიწყო და 29 ოქტომბერი არის თარიღი, როდესაც შავი სამშაბათი თარი ცნობილი იყო სამშაბათი იყო, როდესაც ამერიკის საფონდო ბირჟები ჩამოიშალა. ანუ ეს თარიღი გახდა ცნობილი 29 ოქტომბერს, ეგრე იგი 29 ოქტომბერს დაიწყო დიდი დეპრესია, თუმცა ნიშნები მანამდე იყო, ანუ სექტემბერში დაიწყო ეს ამბავი. რატო იყო ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენა? იმიტომ რომ ძალიან ტკივნეული ამბავი იყო 1929 წლიდან 1932 წლამდე, ანუ 3 წლის განმავლობაში სოფლიოს ეკონომიკა შემცირდა დაახლოებით 15%-ით, თუ სწორად მახსოვს, მაგრამ მე მგონი სწორად მახსოვს ეს რიცხვები. ანუ კატასტროფული ვარდნა იყო. საერთაშორისო ვაჭრობა შემცირდა, და შემცირდა განახლდა, ნუ შეიძლება ნახლავზეც ნაკლები დავარდა, მაგრამ როგორც ასე ეგრევე ლიტერატურის წერა ხომ განახლდა პრაქტიკულად. ანუ შეიძლება წარმოვიდინოთ რამდენი ადამიანი როგორც შიმშილის ზღვაზე მივიდა, ან შიმშილისგან დაიხოცა და ამოწყდა მაგ დროს. კონკრეტულად ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობა გაიზარდა 25%-ამდე და ევროპაში ამ ეს სპილოვერი მოხდა ეგეთ წოდებული ასპექტი, გადავიდა ეს ეკონომიკური ის ამერიკაში დაწყებული, გადავიდა ეს ევროპას და ევროპაში მუშაობა 33%-ამდე გაიზარდა. ანუ იმდენად ტკივნეული ამბავი იყო და იმდენად რაღაცნაირად შოკი იყო ყველასთვის. და მაშინდელი სამყარო უკვე ეს არის 20 საუკუნის დასაწყისი, რაღაცნაირად რაღაც თვალსაჩინო უკვე მეტაკებად გლობალიზებული იყო და რაღაცა ამ შოკის ჩაკეტო არ მოხდა რაღაცა ერთი სახელმწიფო შიგნით ან რაღაცა ერთი რეგიონის შიგნით და პრაქტიკულად მთელ დედამიწას გადაეცა. მთელ დედამიწაზე პრაქტიკულად კრიზისი დაიჭდა მაგის გამო. და ამის გამო ეკონომისტებმა დაიწყეს სერიოზული და რაღაცა ფუნდამენტური კვლევა, რომ გაერკვიათ რა ხდება, ანუ შეიძლება თუ არა საერთოდ გამოვიკვლიოთ და შეიძლება იყოს იყოს სამისი მიზეზი. ან რაღაც შეიძლება ასეულოს ეგეთი კანონზომიერება, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეკონომიკა მოძრავად იზრდება, მერე რატომღაც მოდის ქვემოთ, ანუ რა რაღაცა მიზეზი ხონდა ასეულოს, რის გამოც ეს შეიძლება ხდებოდეს. ამას მოყვა მერე ბევრი რაღაცა კარგი თეორიების და ბევრი ცუდი თეორიებიც, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ეკონომისტი, რომელიც ასევე არისო ეკონომისტი, მაგრამ ითხრება რომ არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ეკონომისტი თუნდაც დღევანდელ სამყაროში და მისი ეკონომიკური თეორია დღესაც არის მეინსტრიმ ეკონომიკური თეორია, სხვადასხვა მოდიფიკაციებით, მაგრამ ახლა მოდიფიკაციები იმენად არსებითი არ არის. დაიბადა მაშინ, დაიბადა იმ თვალსაზრისით, რომ როგორც რაღაც ეკონომისტი და ეკონომიკური თეორეტიკოსი, რომელსაც ბევრმა დაუჯერა და ბევრი უსმენდა და დღემდე პრაქტიკულად ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობა მისი თეორიით ხელმძღვანელობს, თუმცა კიდევ უფრო მოდიფიცირებული, ეს არის ჯონ მეინარდ კეინსი, ბრიტანელი მეცნიერი, ასევე ძალიან უაღრესად ნიჭიერი ადამიანი,
ფანტასტიკური ორატორი, რომელსაც ეკონომიკასთან ნაკლებად ჰქონდა შეხება, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკაზე სერიოზული ნაშრომები აქვს დაწერილი, ისიც არ არის, რომ სუსრულები ეწეროს, კიდევ რაღაცებიც უწერია. თუმცა მისი ეს კეინსიანური თეორია გაჩნდა სწორედ ამ დიდი დეპრესიის ფონზე, ანუ ფონი იყო ასეთი, რომ მთელი დედამიწა დედამიწაზე კრიზისია, ან შეიძლება ეს კრიზისი დაიწელა, თითქმის 10 წელი. Da ყველა ციკლს რაღაცნაირად გამოსავალს და გამოსავალში გულისხმება არა ის, რომ კონკრეტულად დღეს ეს კრიზისი აღმოვხვათ რაღაცნაირად, არამედ გამოსავალს ეძებენ იმაში, რომ იქნებ რაღაცნაირად გავიგოთ საერთოდ რატო ხდება ეს ამბავი, რომ მომავალში მსგავსი რაღაცები აღარ დაგვემართოს საერთოდ. ანუ მაშინ გაჩნდა ეს კეინსიანიზმი, რასაც ეძახიან კეინსიანიზმს, რაც თქვა მე კეინსმა, თქვა შემდეგი რაღაცა, ისე ეცდები რაღაცნაირად ადამიანურ ენაზე რო გადმოცე, თქვა რომ არსებობს ეგრეთ წოდებული აგრეგირებული მოთხოვნა, ანუ რაღაცებზე პროდუქტებზე მომსახურებაზე, ჯამში, საზოგადოებაში, ადამიანების პოპულაციაში რაღაცა მოთხოვნა და როდესაც ხდება ამ მოთხოვნის ვარდნა, ანუ ეკონომიკა იწყებს სვლას რეცესიისკენ, ამ დროს კეინსმა თქვა რომ სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ამ პროცესში და ჩარევა გულისხმობს იმას, რომ ფული უნდა დახარჯოს და შექმნას სამუშაო ადგილები. და ეს გამოიწვევს ეგრეთ წოდებულ პოზიტიურ სპირალს. პოზიტიურ სპირალში გულისხმება რა, რომ თუ სახელმწიფო დახარჯავს ფულს, ეს ანუ ვიღაცები დასაქმდებიან, ეს ვიღაცები დასაქმდებიან, ისინი მიიღებენ შემოსავალს, რადგან ისინი მიიღებენ შემოსავალს, შემდეგ ისინი წავლენ ამ ფულით იყიდიან სხვადასხვა ტიპის პროდუქტსა და მომსახურებას. ვინც ყიდის ამ პროდუქტსა და მომსახურებას, ის მიმწოდებლები იშოვიან ფულს, იმიტომ რომ მათთან შევა ეხლა ეს ფული. სამაგისად, იქ გაჩნდება მოთხოვნა ამ პროდუქტებზე და მომსახურებაზე და ისინი აწარმოებენ ამ პროდუქტსა და მომსახურებას და თუ ბევრი ფული შევა, შევა გაზარდონ კიდევ წარმოება და თუ გაზარდიან წარმოებას ამ პროდუქტსა და მომსახურების, ეს ნიშნავს, რომ მათ შეიძლება დამატებით დაჭიდოთ კიდე მუშახელი და სამაგისად ისინი დაიქირავენ კიდე ახალ მუშახელს, რომელსაც გადაუხდიან ისინი ხელფასს და კიდე იმ ადამიანსაც გაუჩნდება შემოსავალი, ისინი მე კიდე წავლენ გარე და რაღაცებს იყიდიან, მომწოდებლებს გაუჩნდება შემოსავალი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ჩაიქოქება რაღაცა ერთგვარი პოზიტიური სპირალი და ეკონომიკა ამუშავდება. და მთელი ეს კეინსის მთელი თეორია სინამდვილეში გულისხმობს, ანუ შინა არსი საბოლოო ჯამში დადის მაქამდე, როდესაც ეკონომიკა მიდის რეცესიისკენ, სახელმწიფოს აქვს ესეთი პოზიტიური როლის შესრულების ფუნქცია, რომ დახარჯოს ფული და ეს ფული გავა ეკონომიკაში და ეკონომიკის სტიმულირება მოხდება, ანუ ეს მთელი პოზიტიური სპირალი საბოლოო ჯამში ამას დავაკავოთ, ეკონომიკის სტიმულირება მოხდება და ეკონომიკა აღარ ჩავარდება ისეთ დეპრესიაში, როგორც იყო დიდი დეპრესია და სამომსაც სახელმწიფო შეუძლია ქვეყანა და ეკონომიკა გამოიყვანოს, გადაარჩინოს დეპრესიას და მოატრიაროს რეცესია და ისევ რაღაცა დააწყებინოს ზრდა. ეს კეინსის ეს თეორია გახდა ძალიან, ანუ მიუხედავად იმისა, რომ პრინციპში კეინსი კითხვას ბოლომდე პასუხს არ ცემს და კითხვა არის ის, რომ რატო ხდება საერთოდ ასეთი რაღაცები, ანუ რატო იწყება ესეთი ტიპის პრობლემები, ამ კითხვაზე პასუხი კეინს არ აქვს. ანუ რატო არის, რომ დღეს ჯამში, რა ვიცი, ამ ქვეყანაში ცხოვრობს რაღაც რაოდენობა ადამიანები და რაღაცა ტიპის, ანუ ყოველთვიურად, ყოველწლიურად რაღაცა რაოდენობის პროდუქტსა და მომსახურებას ხიდულობთ და თუ ჩვენი შესაძლებლობები იზრდება, ანუ ჩვენი კეთილდღეობა იზრდება და შემოსავალი ჩვენ მეტია, ამ შემთხვევაში კიდე უმატებთ, ანუ უფრო მეტ დოლარს ხდით და უფრო მეტ დოლარს ყიდულობ და სამომსაც ეკონომიკაც უფრო იზრდება. რატო ხდება ისე, რომ რაღაცა უცებ პირი შევკარით ყველამ ერთად და ნაკლები პროდუქტი ვიყიდეთ და ნაკლები მომსახურება ვიყიდეთ და ამის გამო რაღაც ეს აგრეგირებული მოთხოვნა შემცირდა და ჯამში ეკონომიკა დაიწყო სვლა რეცესიისკენ? ამაზე რაღაც გასაგები და კონკრეტული პასუხი კეინს არ გაუწია, მაგრამ მიუხედავად ამისა მისი ეს თეორია გახდა ძალიან პოპულარული. ან გახდა პოპულარული, მას კერგულის ხოსო იყო პოპულარული და აღარ არის პოპულარული, ან როგორც წერან თქვი, დღემდე მეინსტრიმ ეკონომიკური თეორია პატარ-პატარა მოდიფიკაციებით, იმიტომ რაღაცა ნეოკეინსიანიზმი და რაღაც გავსი რაღაც მიმდინარეობები არსებობს და სხვადასხვა მოდიფიკაციებს უჭერენ სხვადასხვა ეკონომიკური სკოლები ხარ, თუმცა შინაარსი და არსი საბოლოო ჯამში ერთი და იგივეა. მეტიც, ანუ კეინსი, როდესაც ფულის ხარჯვაზე არის საუბარი, კეინსი საერთოდ უგულებელყოფდა იმას, ნაკლებად აინტერესებდა ეს ფული საიდან უნდა მოიტანო, ანუ ფულს სახელმწიფო დაბეჭდავს თუ ამ ფულს შესაიღებს და ისე დახარჯავს, ეს ნაკლებად რელევანტური იყო, თავარი იყო, რომ ეს ფული ჩასხმულიყო ეკონომიკაში და ეკონომიკის სტიმულება მოეხდინა. ასევე ნაკლებად რელევანტური იყო ის, რაში დაიხარჯებოდა ეს ფული. დიდითაც დღევანდელი მოდიფიკაციები ამ კეინსიანიზმის გულისხმობს სწორედ იმას, რომ საიდან შეიძლება ეს ფული მოიტანო და რაში შეიძლება დახარჯო. ამ კეინსისთვის ამას არსებითი მნიშვნელობა არ ჰქონდა. საიდანაც გინდა მოიტანო ფული, გინდა ფესხი აიღო, გინდა
დაბეჭდე და რაშიც გინდა დახარჯე, მათ შორის ეს ცნობილი გამოთქმარი, რომ რაღაცას კეინსი უჭერდა ხარს, რომ შეგვიძლია ადამიანები დააყენო და ორმოები ამოათხრევინო და მე შეგვიძლია იგივე ადამიანები დააყენო და ეს ორმოები ამოავსებინო. ანუ ამ საქმეს არანაირი შინაარსი არ აქვს, მაგრამ თავარია რომ ამ ხალხს შენ ხელფასი გადაუხადე, როცა ხელფასი გადაუხდი, ისინი წავლენ და ამ ფუსატას დახარჯავენ და всё დაიწყება ეს რაღაცა პოზიტიური სპირალი. ანუ დაახლოებით წარმოვიდინოთ ესეთი რაღაცა თეორია შექმნა. ნუ კიდე ამ თეორიას ბევრი სხვა რაღაც დანავატები აქვს, მაგრამ თითადი არსი ეს არის. ხო, დრევანდელი კეინსიანიზმის რაღაც მოდიფიკაციები სწორედ მაგას გულისხმობს, რომ რაღაც საიდან მოგაქვს მაგას აქვს მნიშვნელობა და რაღაცა ზოგისთვის რაღაც ვალი ცუდია, მაგრამ დაბეჭდა ოკეია, ზოგისთვის დაბეჭდა ოკეია, როგორც დაბეჭდა არ მოსულა და ვალი ოკეია და რაში დახარჯო მაგასაც აქვს მნიშვნელობა, ზოგისთვის რაღაც ინფრასტრუქტურაში დახარჯავ ეს ოკეია, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა შემდეგ ეკონომიკის ზელვადიანად ეკონომიკის განვითარებას უწყობს ხელს. ზოგისთვის რა განათლებაში დახარჯა უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაღაცა ცოდნის ეკონომიკა უნდა ავაშენო და ამიტომ განათლებაში დახარჯა ფული. ზოგისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ფული გავიდეს საბანკო სექტორის გავლით. საბანკო სექტორის გავლით და ამ საბანკო სექტორმა დააფინანსოს ისეთი სექტორები, რომ აწონდაწონოს რისკები და სამაკო სექტორი კარგი ამწონდამწონავია რისკების და ამიტომ ჯობია რომ სამაკო სექტორიდან გაუშვათეს ფული და შემდეგ ანუ ბევრი სხვადასხვა მოდიფიკაციები, მაგრამ საბოლოო ჯამში შინაარსი და მთავარი არსი იგივეა. პოპულარული გახდა ეს თეორია ორი მიზეზის გამო, ერთი და მათ შორის პოპულარული გახდა იმ გაგებითაც, რომ მაშინ სერიოზული დავა იყო ამ კენსიანურ სკოლასა და მეორე ავსტრიის სკოლას შორის, რომელსაც მაშინ ჰაიეკი წარმოადგენდა. ჰაიეკი არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავსტრიული ეკონომიკური სკოლის წარმომადგენელი, ნობელის ლაურეატი, რომელიც ამის საწინააღმდეგო თეორიას ამტკიცებდა, რომ სინამდვილეში ამბობდა, რომ ეს ამის კეთება არასწორია, იმიტომ რომ ამას მეტი ზელვადიანად დევაცული შედეგები მოყვებაო. და მაშინ დებატები გაიმართა კეინსსა და ჰაიეკს შორის და საბოლოო ჯამში ითვლება, რომ კეინსმა ეს დებატები მოიგო და კეინსის თეორია გახდა უფრო პოპულარული. თუმცა სინამდვილეში კეინს ეს თეორია არ მოუგია ეს დებატი იმის გამო, რომ მან არგუმენტებით დაამარცხა ჰაიეკი, რაც მოხდა იყო ის, რომ კეინსი ორი რამე იყო, ორი მიზეზი. ერთი ის, რომ კეინსმა მოიგო აკადემიებში, უნივერსიტეტებში მოიგო საზოგადოებრივი აზრი, ანუ მეცნიერები, ეკონომისტების გონებებში მოიგო, მოდი ესე ვთქვათ, და იქ გახდა მისი თეორია ძალიან პოპულარული, რაზეც ჰაიეკს დრო და ენერგია საერთოდ არ დაუხარჯია. და ამის გამო აკადემიაში, ანუ უნივერსიტეტებში კეინსის თეორია გახდა უფრო მოიჭიდა, უფრო ფეხი და გახდა უფრო პოპულარული. მეორე იყო სულთა პრაქტიკული ამბავი იმ თვალსაზრისით, რომ თავრობებისთვის უფრო მიმზიდველი იყო, ყველა ქვეყნის თავრობებისთვის უფრო მიმზიდველი იყო კეინსის თეორია, ვიდრე ჰაიეკის ხედვა, რომელზეც მე ვისაუბრებ. იმიტომ რომ ნებისმიერ მთავრობას უყვარს ფულის ხარჯვა და ცხადია ნებისმიერ მთავრობის თეორია, რომელიც ეუბნება, რომ შენ შეგიძლია გინდა ვალი აიღე, გინდა ფული დაბეჭდე და დახარჯე, არის დემოკრატიან პერსპექტივაში, ანუ დემოკრატიულ სისტემებში განსაკუთრებით, როცა მთავრობები იცვლება, ეს თეორია ძალიან მიზიდველია, იმიტომ რომ შენ შეგიძლია სანამ შენ ხარ ხელისუფლებაში, მანამდე ხარჯო ფული, გინდა ვალი აიღო, გინდა დაბეჭდო და მანამ შეხა ხელისუფლებაში, მანამდე სწრაფ ეფექტს ხედავ, იმიტომ რომ ეკონომიკაში ხდება ფული, ეკონომიკის ამ რაღაც ეგრეთ წოდებული სტიმულების გამო და მოსახლეობაში, ანუ შენ მომოჩელებში ხდება განცდა, რომ ეს პოლიტიკა არის სწორი, იმიტომ რომ ხალხმა ფული იშოვა, სამუშაო იშოვა, რაღაცა ახალი ბიზნესები გაჩნდა და ამ შემდეგ ამ შემდეგ და ამის გამო გამოჩელების თვალში შენთვის ეს არის მომგებიანი. გრძელვადიანად მე წლების შემდეგ რო ეს რაღაცა ნეგატიურ შედეგს მოიტანს რაღაცას ესეთი ტიპის სისტემაში, როგორც არის დემოკრატიული სისტემა, სადაც რაღაცი ვადით არის მთავრობა არჩეული, მაგას ნაკლები ფასი აქვს და ნებისმიერ შემთხვევაში მერე მომავალში რაღაცები ყოველ შეიძლება დააბრალო, რაღაცა არის როგორც ჩვენ თანხდება ხოლმე ეს გარე ფაქტორებს და ამას და იმას და ამ რაღაცებს და იმიტომ რომ ადამიანების მასიურად დიდი ნაწილი ადამიანებისთვის საართულია მიზეშედეგობრივი კავშირის დაჭერა, როდესაც ეს რაღაც რთულ ეკონომიკურ თეორიების ახსნაზე არის საუბარი. და მოკლედ გახდა ძალიან პოპულარული და ბევრი წლების განმავლობაში ითვლებოდა, რომ ჩვენ ადამიანებმა ვიპოვეთ გამოსავალი იმ პრობლემებიდან, რომელიც ჯამში ეკონომიკას ახასიათებდა წლების განმავლობაში და აწი გავაგზელებთ, ანუ დავიჯერებთ, დაიჯერეს ხალხმა, რომ აწი ზრდა იქნება ესეთი ზემოთ მიმავალი წრფე და აღარ იქნება ტალღები, ანუ ქვემოთ აღარ წამოვალთ არასოდეს. და კაი ხანი ჯეროდა, სანამ შემდეგ მორიგმა კრიზისმა არ დაატყა. ეხა ამის ნაკლებად ჯერათ, რომ ეს კეინსის მიერ შექმნილი ეს თეორია არის წამალი იმისათვის, რომ ბიზნეს ციკლები აღარ იყოს და ეს ვარდნები აღარ იყოს, თუმცა პრობლემებს მაინც სხვაგან ხედავენ და არა საკუთრივ ამ
იმაში რომ ეს თეორია არ არის სრულყოფილი და არ არის საბოლოო ჯამში სწორი. ხო, ნუ მაქსიმ გაჩნდა მას შორის ეს ეკონომიკის ერთი მიმართულება. მანამდე არ არსებობდა ეგეთი მაკროეკონომიკა როგორც საგანი და როგორც მეცნიერება და როგორც ეკონომიკის თანაყოფი საერთოდ არ არსებობდა. ანუ გაჩნდა სწორედ ამ კეინსის ამ თეორიის შექმნის შემდეგ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კეინსი არის ფუძემდებელი მაკროეკონომიკის. ხო, და ნუ რაღაც პერიოდი როგორც ვითხრათ ეს ასე გრძელდებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ეს თეორიაც არ იყო ესეთი 100%-იანი წამალი. მნიშვნელოვანი ამბავი რაც არის, მათ შორის არის ის, რომ ამერიკაში ამ დიდი დეპრესიის ფონზე პრეზიდენტად ირჩევენ ფრენკლინ დელანო რუზველტს, რომელიც აქ კი ნაღდათ აღარ მახსოვს უსტი რიცხვები, მაგრამ რომელიც კი ყირდებოდა მოსახლეობას, რომ თავრობის ხარჯებში ანცირებდა, რომ თავრობა ნაკლებს დახარჯავდა, он justa randes pideboda agar maxsus pideboda rom amparovizomi shemtsireba iqo ekti dapireba mishovani meore pideba ro valebs agar airebda ase maxsus da moget bevri stori dapireba khonda khar ragatsebs vegar viksenet mara tarobizomi shemtsireba da valebis aragaba justat maxsus ro khonda da am dapirebebit movida khelisufrebashi da mere gaatara amisgan 180 gradusit sapirispiro ano sruliat sva politika ხარჯა ბევრი ფული აიღო ბევრი ვალები, ანუ შეიძლება კეინსიანური ამბავი მოაწყო. და ანუ ბევრი ეკონომისტის და ჩემი აზრით სწორი ეკონომისტ სწორი ხედვის კონ ეკონომისტების აზრით ის რომ ეს დიდი დეპრესია და პრობლემები ეკონომიკურ თვალსაზრისით გაიწელა ძალიან დიდხანს და გაიწელა 10 წელი თუ მეტი არა, ეს იყო გამოწვეული სწორედ ამ რუზველტის ამ პოლიტიკით. იმით იმის გამო რომ ეს ფუძბეშტავდა და ვალექსიკერდა და ასხავდა ეკონომიკაში. თუმცა დღემდე ეს არის საკამათო საგანი, დღემდე ამაზე მათ შორის ამერიკაში და ნახოთ ამერიკაში სუკამათია და ანუ არსებობს ერთი მხარე ეკონომისტების, რომელიც იძახის იმასაც, ხა მე ვთქვი, რომ რუზველტის პოლიტიკა იყო ბევრი მიმართულებით არასწორი, ანახოთ ამიმართულებით ბევრი სიგიჟეები აქვს, ნახოთ სოფლის მეურნეობაში და მეშვეები აქვს ნაკეთები, წარმოუდგენელი სიგიჟეები აქვს ნაკეთები, მაგრამ მან თვლიან, რომ ეს იყო არასწორი მისი პოლიტიკა და ამან გამოიწვია ამ დეპრესიის განხანძრება. თუმცა არიან ანი მეორე ნაწილი, რომელიც თვლის, რომელიც დეპრესიიდან გამოსვლას, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წები დაჭირდა, როგორც მიღწევას, ესე უთვლის ფრენკლინ დელანო რუზველტს და თავისუფლად ეს კაცი რაღაცა კულტივითაც ყავს ძირითადად მემარცხენე ფლანგზე და ძირითადად ახასიათებს ამერიკაში დემოკრატიული პარტიის მიმდევრებს. და კაი, შევეშოთ რუზველტს და ისე დაუბრუნდეთ ამ ციკლებს. მოკლედ, ერთი რაც იყო, ეს კეინსიანული თეორია იყო. თუმცა ამის გარდა, ანუ გარდა კეინსისა, არსებობდა კიდევ ბევრი სხვა სკოლებიც ეკონომიკური, რომლებიც ასევე ჩაუძენ და სწავლობდნენ და იკვლევდნენ რა იყო გამოწვევი მიზეზი ამ ეკონომიკური ციკლების. ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ფუნდამენტური კვლევა აქვს ჩატარებული ჩიკაგოს სკოლას, კონკრეტულად მილტონ ფრიდმანს, რომელიც ზოგადად თავისუფალი ბაზრის თუ ყველაზე ისეთი გამორჩეული, თუ არა ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნამდვილად არის ელჩი თუ ქადაგებელი თუ რა ვიცი ფრიჩერი რა ქვია ქართულად, მაგას არ ვიცი, მაგრამ აპოლოგეტი. და ანუ ჩიკაგოს სკოლას აქვს თავისი თეორია დადებული ამასთან დაკავშირებით. კონკრეტულად დიდი დეპრესია რამ გამოიწვია და ფრიდმანმა მართლა დაამფუძნებლად გამოიწვია ეს ამბავი და ფრიდმანი ამბობდა, რომ დეპრესიის მიზეზი იყო ის, რომ მანამდე ამერიკის ცენტრალური ბანკი, რომელიც არის ფედერალური სარეზერვო სისტემა, ფედერალური რეზერვ სისტემაც არის, ის აწვდიდა კომერციულ ბანკებს ფულს და როდესაც ეკონომიკაში გაჩნდა პრობლემები და ეკონომიკა წავიდა რეცესიისკენ, და ეს მასლა ესე იყო, ანუ ფრიდმანი არ იტყუება, ამ ფედერალურ სარეზერვო სისტემამ ამ ბანკებს არ მიაწოდა საკმარისი რაოდენობით ფული, მეტიც საერთოდ არ მიაწოდა და ამან გამოიწვია საბოლოო ჯამში მერე ის რაღაცა ნეგატიური ჯაჭვი, რომელიც მივიდა დეპრესიამდე. მათ შორის ის, რომ რაღაც კომერციულ ბანკებს ამ ფულის დაიწყო ხალხური დაჭირდა, მიაკითხეს ბანკებს, რომ საკუთარი დანაზოგები გამოეტანათ და იმის გამო, რომ ბანკების ლიკვიდობა არ იყო მაღალი და ცენტრალური ბანკი მათი ფედერალური სარეზერვო სისტემა ამ ბანკებს არ აძლევდა ფულით არამარაგებდა, არ დააზღვია, მოდი ესე ვთქვათ, ბანკებმა ვერ გასცეს დანაზოგები სრულფასოვნად, რამაც გამოიწვია მოსახლეობაში პანიკა, რასაც მოყვა ეგრეთ წოდებული ბენკრან. ბენკრან არის, როდესაც მოსახლეობა დანაზოგები ვისაც აქვს, ისინი ყველა ერთბაშად ერთად აკითხავენ ბანკებს და ითხოვენ საკუთარ დანაზოგებს და თუ სისტემა გაქვთ ისეთი, როგორიც დღეს არის პოპულარული ეგრეთ წოდებული ქართულად როგორ ქვია, ფრაქცირებული დარეზერვების სისტემა, ფრაქშნალ რეზერვ სისტემა არის ინგლისურად,
რაც ნიშნავს რომ შეიძლება დეპოზიტის დადებს სიტყვაზე არ ვიცი $100 დადები დეპოზიტზე ერონ მაქსა განკუთვნილი განსაზღვრული განაკვეთი იქიდან რამდენის გაცემა შეუძლია სესხად ბანკზე შეიძლება $100 დადებ სიტყვაზე თუ დარეზერვების განაკვეთი არის 10% $100 ბანკი იტოვებს $90 შეუძლია გასცეს სესხად ის $90 შეიძლება ვიღაცა სხვა მაიღოს და წაიღოს და სხვა ბანკში დადოს ან იგივე ამ ბანკში დადოს და იქიდე $100 დაიტოვებს ის ბანკი და დანარჩენს მიცემს ამას ანუ ყოველი 10% დაჭრა და საბოლოო ჯამში $100-ის მულტიპლიკაცია ხდება ესე ვთქვათ ანუ ხელოვნურად და ფულის მასის და რაც ინდუსტრიაში მაგდენი დოცესნებში მაგდენი დანაზოგი არ არსებობს ეკონომიკაში და შესაბამისად თუ ყველა ვისაც დანაზოგი აქვს უცხოები ერთად მიაკითხავს ამ ბანკს და მოითხოვს საკუთარი დანაზოგის დაბრუნებას ბანკს ამდენი ფული ფიზიკურად არ ექნება იმიტომ რომ ამ ფულის რაღაცა ნაწილი გაცემული ექნება თუნდაც სესხების სახით და შესაბამისად ეს ბენკრან დაიწყო იქაც მე მგონი თუ სწორად მახსოვს პირველი ნიუ-იორკის ბანკი გაკოტრდა და შემდეგ ამას მიყვა რაღაცა ჯაჭვა სხვადასხვა ბანკების გაკოტრება და ნუ საბოლოო ჯამში ჩიკაგის ეკონომიკურ სკოლამ თქვა რომ ამ დეპრესიის გამოწვევი მიზეზი იყო ის რომ ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს იქნებოდა ჩვენი ეროვნული ბანკი არ მიაწოდა საკმარისი რაოდენობით ფული კომერციული ბანკების სისტემას რამაც პრობლემა შეუქმნა იმათ იმიტომ რომ ლიკვიდობა არ ყოფნიდა და ამან გამოიწვია შეიძლება ამ ფინანსურ სისტემაში კრიზისი გადავიდა შემდეგ ეკონომიკაში და ამან გამოიწვია დიდი დეპრესია თავისთავად ამაში არასწორი არაფერი არ არის იდეაში, ანუ არასწორი არაფერი არ უთქვამს ჩიკაგოს სკოლას, თუმცა ახაც თავარი პრობლემა რაც რჩებოდა მაინც არის ის, რომ ეკონომიკაში რატო დაიწყო ზოგადად ეს პრობლემა და რატო წავიდა ეკონომიკა რეცესიისკენ და საერთოდ პრობლემა საიდან გაჩნდა და რატო გადავიდა ეს პრობლემა რაღაცნაირად ფინანსურ სისტემაზე და მეორე ფინანსური სისტემა რატო კრიზისის შემთხვევაში რატო გადავიდა ეს კრიზისი მეორეთან ეკონომიკაზე. ამაზე პასუხი ასევე კონკრეტული და გასაგები პასუხი ასევე აქ ჩიკაგოს სკოლას არ გაუცია. პროცესში მეც მაქვს დაკითხული, არ გაუცია, თუმცა შეიქმნა ეს ჩიკაგოს სკოლისთვის დამახასიათებელი ეგრეთ წოდებული მონეტარისტული თეორია. ანუ კეინსის შემთხვევაში თუ კეინსიანული თეორიის შემთხვევაში თუ რეცესიის დროს სახელმწიფო ფული მსხვერპლად დაიწყოს და რაღაცა ფონდით დახარჯო საიდან უნდა მოიტანოს. ამ ჩიკაგოს სკოლის მონეტარული თეორია გულისხმობს იმას, რომ ეგეთი ტიპის პრობლემები რო არ მოხდეს, ეროვნული ბანკი იყოს რაღაც მუდმივი მარშრული გოლი უნდა იყოს კომერციული ბანკებისთვის და მათ შორის სულ უნდა ქონდეს სტაბილური, წინასწარ განსაზღვრული, დაგეგმილი ინფლაციის მაჩვენებელი რაღაცა 3%-ი, 4%-ი რაღაცა და რაცა ეს უნდა იყოს თან ისე ეროვნული ბანკი ამას უნდა აკონტროლოს, რომ ეს ინფლაციის დონე, ანუ ფასების დის დონე მუდმივად აკონტროლოს და დაიჭიროს, მაგრამ სულ უნდა ქონდეს ეს ფასების დის დონე და რაღაც ეს არის გამოსავალი, ესე ვთქვათ, ის იქიდან რომ რაღაც ეს ტიპის რეცესიები და დეპრესიები ეკონომიკაში აღარ მოხდა. ანუ რაღაც ასაით რაღაცა მსგავსება არის კეინსიანულ თეორიასთან, ანუ თავი მსგავსება მაინც იმაში არის, რომ საბოლოო ჯამში არც ერთი ეს თეორია არ იძლევა რაღაცნაირად გასაგებ პასუხს იმაზე, თუ საიდან იწყება პრობლემის სათავე. სად არის. ხოდა მესამე ხარასაც მოგიყვებით, кайხანე ვლაპარაკობ, მე მგონი ერთ საათი არ დამჭირდება და მაგრამ რაღაცებს ხა მაშინაც ცოტა სწრაფად მოგიყვებით. მესამე თეორია, რომელიც ჩემიაც არის სწორი და მე ზოგადად სუბიექტურად როცა რაღაც ეგეთი ტიპის ლექციებს უნივერსიტეტში ან საჯაროდ კითხულობ ხოლმე, არასოდეს არ მალავ რომ არის რაღაცა თეორიები, რომელიც შემიძლია მოგიყვოთ რაღაც ეს თეორიის თორე, მაგრამ მე ის ჯერა იმასაც ყვები და არ მალავ. ხოდა ჩემს ყველაზე ისეთი თეორია სულ ყოფილი, რომელიც ხსნის ამ პრობლემის არს და მათ შორის გამოსავალსაც გთავაზობს, არის ავსტრიული სკოლის თეორია, რომელიც ჯერ კიდე აღწერილი აქვს მიზესი, იყო ეგეთი ლუდვიგ ფონ მიზესი, რომელიც მე-19 საუკუნეში დაიბადა, რომელიც იყო ერთ-ერთი ფუძემდებელი ამ სკოლის, თუმცა მანამდე ბევრი კარგი ეკონომისტი ყავდა ამ სკოლას, მაგრამ ყველაზე ისეთი ფუნდამენტური ნაშრომები ამ მიზესს აქვს დაწერილი, რომელიც პირველმა აღწერა მეტნაკლებად ეს თეორია, ეს ბიზნეს ციკლების თეორია, თუმცა მე ამის უყოფა მოახდინა ჰაიეკმა, რომელიც წერან უკვე ახსენე, რომელიც ასევე ალბათ ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელია მაინც ავსტრიული სკოლის, თუმცა იმის გამო რომ ნობელი აქვს მოგებული 74 წელს მოგებული და აღებული 74 წელში და მან რაღაცნაირად სრულყო ეს თეორია და აღწერა თავიდან ბოლომდე ჩემი აზრით ყველაზე გასაგებად საბოლოო ჯამში რა ხდება და რატო ხდება. ხოდა ვისტები ხა ის აგიხსნათ რა ხდება. საბოლოო ჯამში რასაც ჰაიეკი ამბობდა იმისათვის რომ წარმოიდგინოთ პრობლემა როგორი ჩენს თავს, ჯერ უნდა წარმოიდგინოთ სინამდვილეში როგორ მუშაობს სისტემა, როდესაც რაღაცა პრობლემა არ არსებობს. ხოდა სისტემა მუშაობს ესე, რომ წარმოიდგინოთ საბანკო სისტემა, საბანკო სისტემა არის ერთგვარი შუამავალი ორი ტიპის ადამიანებს შორის. ერთი ტიპის ადამიანები არიან ეს ადამიანები, რომლებსაც დღეს აქვთ ფული და
არ ჭირდებათ ამ ფულის დახარჯვა დღეს და მეორე ტიპის ადამიანები არიან, რომელსაც დღეს ჭირდებათ ფული, მაგრამ არ აქვთ ფული. და საბანკო სექტორი თამაშობს შუამავალს ამ ორი ტიპის ადამიანებს შორის. Samako sektori im adamienebs romelsat dges ar puli da arunda tamet pulis dakhadjo euneba ro moitana es puli chemtan dade depozitsia on chemtan sheinakhe me sheginakhav da am shenakhtu chemtan sheinakhav procentebit dagibrneb ukan am tu moitan pirobita chemtan 100 lars tsis gros dagibrneb 105 lars da 5 lars meti gekneba amito moitan chemtan sheinakh khola meore adamienebis tips romelsat dges chidebat puli da puli ara aft euneba ro chemgan ises khe es puli on zoga gatan am puls procenti dagibrne ukan da euneba ro magaritat meshin tu gasiskhe 100 lars შენ უკან დამიბრუნე პირობითად 110 ლარი 1 წლის თავზე და ეს ამ შუამავლის ფუნქციაში ეს ფინანსური ინსტიტუტები აკეთებენ ფულს, ანუ ამას ასესხებს, ამას გამოართვებს 100 ლარს, რომელსაც ასესხებს მე სხვა ადამიანს, ის ადამიანი ამას დაუბრუნებს 110 ლარს და 110 ლარიდან ამ ბეპატრონეს ამ ფულისას დაუბრუნებს ეს უკან 105 ლარს, ანუ 5%-ს და 5%-ს ნახავს თვითონ მოგებას. და რო წარმოიდგინოთ საბანკო სისტემა მუშაობს სწორედ ესე, ანუ შუამავალია ესეთი ტიპის ადამიანებს შორის, ერთი არის ადამიანები, რომლებიც რომელსაც დღეს აქვს ფული და არ ჭირდება ამ ფულის დახარჯვა და მეორე არიან ადამიანები, რომელსაც დღეს არ აქვს ფული და დღეს ჭირდება ამ ფულის დახარჯვა. საბოლოო ჯამში ეს ავსტრიული ეკონომიკური სკოლის ეს თეორია ამბობს, რომ საბოლოო ჯამში ნორმალურ პირობებში ბაზარზე ფულის ფასი დგება ესე. ფულის ფასი გულისხმობს, რომელსაც თქვენ მიდიხართ ბანკში და სესხის აღებაგინდათ, რამდენ პროცენტში მოგცემთ ეს ბანკი ფულს, ეს პროცენტი არის პრინციპში ამ ფულის ფასი, ანუ იმისთვის რომ 100 ლარი აიღოთ, თქვენ უნდა უკან დააბრუნოთ, ვიღოთ ხართ 110 ლარი, ხო? ანუ 10 ლარი 10% არის ის ფასი, რომლითაც ღირს ეს ფული, რომ თქვენ დღეს ეს ფული ისესხეთ, ხო? აუ, ჩაოლებრი ბაზარზე ნორმალურ პირობებში, როდესაც ბანკები ესე ფუნქციონირებენ, ფულის ფასი დგება ესე, ანუ ფულის ფასი დგება ზუსტად ისევე, როგორც დგება კიტრის ფასი. ან რა ვიცი, მანქანის ფასი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ერთის ფული გავყავს პროდუქტის, ამ შემთხვევაში ფულის მიწოდებლები, ეს არის ხალხი, რომელსაც ფული აქვს და დღეს არ ჭირდება და მეორეს ხრის ყავს ამ პროდუქტზე მომთხოვნა, ანუ ის ხალხი, რომელსაც დღეს ჭირდება ფული და ფული არ აქვს. ხო, როგორც კიტრის შემთხვევაში ყავს მიწოდებლები, ხალხი, რომელსაც ეს კიტრი აქვს და რაც გაყიდვა უნდა და ყავს ხალხი, რომელსაც დღეს კიტრის ყიდვა უნდა და საბოლოო ჯამში ფასი ფული ზუსტად ისევე დგება, როგორც კიტრის ფასი. თუ ბევრი არის მომწოდებელი კიტრის, კიტრის ფასი იქნება დაბალი. თუ მაღალი არის ძალიან კიდზე მოთხונה და მომწოდებლები არ არის მაგალითად ბევრი, ამ შემთხვევაში კიდზე ფასი იქნება მაღალი. ზუსტად ესე არის ფულის შემთხვევაშიც ფულის ფასი. თუ საზოგადოებაში არსებობს ბევრი ადამიანი, რომელსაც აქვს თავისუფალი ფული და უნდა დანაზოგის გაკეთება, ამ შემთხვევაში ამ ფულის ფასი იქნება დაბალი და თუ იმ შემთხვევაში თუ დანაზოგების მოცულობა ნაკლები, ანუ შედარებით ღარიბია საზოგადოება და რასაც გამოასაც ქმნის, რადოლაცაც ქმნის, იმას თვითონ მოიხმავს და ვერ ზოგავს, როგორიც არის მაგალითად დღევანდელი ხალხი საქართველოს, ასე შემთხვევაში ისინი ნაკლებ ზოგავენ, ანუ ფულის მიწოდება სამაკო სექტორის არის დანაზოგების ნაკლებია. თუ მოხონა მეტი ადამიანი აკეთებს ფინანსურ სექტორს და უნდა ფული მიჭდება ამისთვის, იმისთვის, ამისთვის, მაგ შემთხვევაში ხადია ფულის ფასი ან პროცენტი იქნება მაღალი. ანუ კიდევ მეორე პროცენტი, როგორც ასე კიტრის ბაზარზე დგება კიტრის ფასი, ასევე დგება ფულის ბაზარზე ფულის ფასი. ნორმალურ პირობებში, როცა სახელმწიფო ამ პროცესში ჩარეული არ არის. ხოდა რა ხდება მაშინ, როდესაც ამ პროცესში სახელმწიფო ერევა? ანუ ეს ახლა მე რაც მოგიყვით, ეს არის რეალობა, როდესაც წარმოიდგინეთ, რომ ბანკ სამაკო სისტემა ესე მუშაობს, არასდროს არანაირი ეროვნული ბანკი, რომელიც ბანკებს აკონტროლებს, რაღაცა ტიპის რეგულაციებს უწესებს და მათ შორის არის ეგეთ წოდებული ბანკთა ბანკის პირდაპირ კანონშიც გვიწერია, რომ ეროვნული ბანკი არის ბანკთა ბანკი, რაც ნიშნავს, რომ ბანკს რაღაცა პრობლემები ექნება, ეროვნული ბანკი რაღაცა მათი მხსნელია და გადამრჩენელია და ასე შემდეგ. მოკლედ ცალკე ურთიერთობა არსებობს ეროვნულ ბანკსა და ამ კომერციულ ბანკებს შორის და ხელი ხელს ბანკს პრინციპით ერთმანეთს ნაშებია. აძლიერებენ და ამბიტებენ. ხოდა რა ხდება, როდესაც ეროვნული ბანკის შემოგაქვს ეროვნული ბანკის გარშემო აწყობილი საბანკო სექტორი, ანუ სხვანაირი სისტემა, როგორც ძალიან პოპულარულია დღევანდელ სამყაროში და პრაქტიკულად ყველგან ეგრე არის, მათ შორის საქართველოშიც. ამ შემთხვევაში ხდება ის, რომ ფულის ფას აღარ ადგენს ბაზარი, თავისუფალი ბაზარი და ფულის ფასის დამდგენი ხდება ცენტრალური ბანკი. ცენტრალურ ბანკს შეუძლია მიმოქცევაში ფულის მასა გაზარდოს და ამით ფული გააიაფოს, ან იაფ ფული მიაწოდოს კომერციულ ბანკებს, რომლებიც შემდეგ იაფს ესხებს გაცემენ და ფულის ფასი პროცენტი, ანუ ფულის ფასი დაიწევს, რაც ხდება კიდევაც საქართველოში და არაფერ საქართველოში ბევრ გამიტარგულ ქვეყნებშიც. რა ხდება ამ დროს? ანუ გასაგები რომ იყოს, თვითონ პრობლემას არ წარმოიქმნება. ხდება ის, რომ ნორმალურ მდგომარეობაში, როცა ეროვნული ბანკი არ არსებობს და კომერციული ბანკები ფუნქციონირებენ ისე, როგორც ახლა მივახწერე, როგორც კიტრის ბაზარი, ესე ფუნქციონირებს ფულის ბაზარი, ასეთ შემთხვევაში არსებობენ ადამიანები, რომლებიც მიდიან აკეთებენ ფინანსურ სექტორს, მაგრამ სესხს ვერ იღებენ. იმის გამო, რომ ბაზარზე არსებობს ფულის რაღაცა ფასი, მაგალითად პირობითად არის 10%, ვიღაცები აიღებენ ამ სესხს, მაგრამ ვიღაცები, ვისაც მაგალითად რაღაცა ბიზნესის დაწყება უნდა, ან არსებული ბიზნესის გაფართოება უნდა, ან ვიცი, ვინ ისან სახლის ყიდვა უნდა, ან აშენება უნდა, ან გარემონტება უნდა, ან მიშოვარა ბიზნესის ეს ეს აღება უნდა
ან მოსამოხრებო სისტემის აღებაუნდა ან ინფოტექნიკური სისტემის აღებაუნდა ამას ახლა არსებით ნიშნობა არ აქვს ვერ იღებენ ამ სისტემს იმიტომ რომ მიდიან და ეუნებიან რაღაცა რა ფულს რამდენიში მისესხება ბანკი ეუნება რომ ბანკ მე გაგატან და 100%-ში ისინი ითვლიან და ნახულობენ რომ რაღაც 100%-ში სისტემი ვაიღოს შემოსავალი არ ყოფნის იმისათვის რომ თქვა რაღაც ინფოტექნიკური სისტემი აიღოს იმიტომ რომ ყოველთვიურად ვერ მოიმსახურება ბანკს ან არ ყოფნის ხო შემოსავალი არ ყოფნის ან ან რაღაცა ბიზნეს გეგმა აქვს დაწერილი და ამ ბიზნეს გეგმაში შეყავს ეს მონაცემები და 10%-ს შეიყვანს ბიზნეს გეგმა აჩვენებს რომ ეს ბიზნესი წამგებიანი იქნება არის რომ მომგებიან ან შეიძლება იყოს მომგებიანი მაგრამ იმენა დაბალი იქნება მოგება რომ ამას არ უძლის საკუთარი ქონების ბანკში ჩადება და ამ ბიზნესის დაწყება იმიტომ რომ მოგება ძალიან დაბალია ხო ანუ რაღაცნაირად აიღებს ეს მაგრამ რაღაცნაირად უბრალოდ წავა და არ აიღებს ამ სესს როდესაც სამაში ამ სისტემაში ერევა ეროვნული ბანკი ხდება ის რომ ფულის იმის გამო რომ ფულის ფასი იწევს დაბლა და ეროვნული ბანკი ერევა ისის რაღაც ეკონომიკის პრიორიტეტს სტიმულება მოახდინოს ფულის ფასი იწევს დაბლას. და ამისათ ის ხალხი რომელიც მანამდე აკითხავდნენ ბანკს და ვერ იღებდნენ ამ სესს, იმიტომ არაწყობდათ ამ სესს ხსაღება 10% როცა იყო, ეხლა 2% იქნება 5-5 ისინ დათვლიან და ჩემი შემოსავალი მიიღო ყოფნის იმისათვის რომ რაღაც ქვია ბინა გავარემონტო, ან ბინა ვიყიდო, ან სახლი ვიყიდო და მიიღო რა ვიყო ეს ეს. ან რაღაც 5% შევიყვან ჩემ ბიზნეს გეგმაში, ეს ბიზნესი უკვე იმდენად მომგებიანია რომ მიიღო რომ გავისკორო ჩემი რაღაცა სახლი ჩავდო, სესხი ავიღო და რაღაცა ბიზნესი დაიწყო ან გავაფართო, იმიტომ რომ კარგი რიცხვებს მიჩვენებს Excel პირობითად. ანუ ამას ეძახიან credit expansion-ს ეძახიან ინგლისურად. ანუ სიამდე შეიძლება ხდება სახელმწიფოს ჩარევა, ამ შემთხვევაში ცენტრალური ბანკის ჩარევა და ხელოვნურად ფულის გაიაფება. ამის შედეგი არის ის, რომ ადამიანების ის ნაწილი, რომელიც მანამდე ვერ იღებდა სესხს იმის გამო, რომ ფულის ფასი იყო მაღალი, ეხლა ფულის ხელოვნურად გაიაფების გამო იღებენ ამ სესხს და იწყებენ რაღაც სხვადასხვა ტიპის აქტივობა სამას ეძახიან credit expansion-ს, იმიტომ რომ ექსპანსია ხდება, რომ ბევრად მეტი კრედიტი გაიცემა, ვიდრე მანამდე გაიცემოდა. ამის შედეგი არის ის, რომ მოკლევადიან პერიოდში ეკონომიკაში შეიმჩნევა გამოცოცხლება და ეკონომიკის გააქტიურება, იმიტომ რომ ვიღაცა მე რო ავიღე სესხლი წავედი, ბინა ვიყიდე, ეს ბინა ხომ ვიღაცა სამშობლო კომპანიამ გაყიდა, იმან მიიღო შემოსავალი, მე დაიწყო იმან კიდე სადაც სხვაგან შენებლობა, მე ბინა რო ვიყიდე, პლუს არის ამ სესხლი შეიძლება მე ბინის აღჭურვისთვის რაღაცა ავეჯი ვიყიდე, ტექნიკა ვიყიდე, რაღაცები მაღაზიაში შევიდა ფული და ამ შემდეგ ვიღაცა მაუც მანქანა იყიდა სესხლი აიღო, ისე მანამდე ვერ იყიდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ანუ ეს ფული ხო გამოიტანეს სესხლად ხო გაიწოვა ეკონომიკაში და ეკონომიკაში გამოცოცხლება და გააქტიურება იგზნობა და მოკლე და პერსპექტივაში მართლა ეგეთი შედეგი აქვს ამას. და როგორც წესი იმპერიოჩი მის არიან თავრობები, ისე გამაზე პოლიტიკურ დივიდენდებს იღებენ და ქულებს იწერენ, რომ აი ჩვენ ძალიან სწორი ეკონომიკური პოლიტიკა გვაქვს, ნახეთ ეკონომიკაში და კარგი შედეგები გვაქვს, ახალი სამუშაო ადგილები გაჩნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც ხდება ამის შემდეგ, ხდება ის, რომ იმის გამო რომ ხდება ფულის ხელოვნური გაიაფება და წესდება როგორც ხეთ ან ან ხელოვნ ან ფულსაძლევს პირდაპირ იაფსესხებს საძლევს კომერციულ ბანკებს დეფინანსირების სესხლია მაგათათ ამას საქართველოში კომერციულ ბანკებს ეროვნული ბანკი ან პირდაპირ განაკვეთის დაწევა ხდება და განაკვეთის დაწევის შემთხვევაში უფრო მეტი ადამიანებს ეს და ფულის massa მაინც იზრდება ჯამში ეკონომიკაში საბოლოო ჯამში ეს თავდება იმითი რომ ნელ-ნელა დაიწყება ფასების ზრდა ანუ ფასების დის დაწყებასთან ერთად ნუ ეს ისეთი ცნობილი ამბავი რომ სადაც პირველი ხდება ეს ფული ისინი მოგებას ნახულობენ როგორც წესი თუ ეს კომერციული ბანკების გავლით ხდება ეროვნული ბანკისგან კომერციული ბანკები ყველაზე მეტს იგებენ ხოლმე ამ შემთხვევაში და ყველაზე მეტად ზარალდებიან ისინი ვინც ვისთანაც ეს ფული არ აღწევს და მხოლოდ ნახოთ გაზრდილი ფასები აღწევს ანუ მაგალითად საქართველოში მაგალითად ასაკის პენსიონერი რომელსაც მოჭრილად აქვს სტაბილური პენსია და იმის გამო რომ ფასების ზრდა ხდება ხელოვნურად საჩურის თავრობის და ეროვნული ბანკის შეთანხმებით ისინი ზარალდებიან, იმიტომ რომ მათ შემოსავალი არ ეძებათ მოჭრილი სტაბილური შემოსავალი აქვს, მაგრამ ხდება პირდაპირ ბაზარზე გაზრდილი ფასები. ა საბოლოო ჯამში ფასები იზრდება და შემდეგ რაც მოყვება როგორც წესი ამას არის ის, რომ ხელისუფლებას უწევს ფასების დის შეჩერება და ფასების დის შეჩერებისთვის სჭირდება რომ ფულის მასის მოცულობა შეამცირო ეკონომიკაში და სწორედ ესეთი ნაბიჯების გადადგმის შემდეგ ისაც მათ შორის დიდი დეპრესიის დროს მოხდა რომ ბანკებს აღარ მიაწოდა ცენტრალური სარეზერვო სისტემა ამერიკის ეროვნულმა ბანკმა, ცენტრალურმა ბანკმა ფული ამას მოყვება ისე იწება ზეწოდებული გაბერილი ბუშტების ამას ეძახიან ხოლმე ბუშტების ხეთქვას და ეს არის სწორედ ის რაც შემდეგ ჩვენ აღვიქვამთ ხოლმე ეკონომიკურ რეცესიას და თუ ძალიან კეთად მოხდა ეკონომიკურ დეპრესიათაც ძალიან გამეწერა მე ეს აფსაფად გავლი მაგრამ დიდი დეპრესიის წინა პერიოდსაც რო გადახედოთ მე დიდი დეპრესია როგორც გაქვთ თავარი ტრიგერი ამ ყოლების ჩატარების 1920 წელს 20 წელს მოყოლებული ფულის მიწოდება იყო გაზრდილი დაახლოებით მე გქონდა თუ აბოლოთ მახსოვს სადაც 60%-ით ამერიკის ეკონომიკის ანუ ცენტრალური სარეზერვო სისტემა ფულს აწყდა მას რო და იზრდებოდა და იზრდებოდა და იზრდებოდა 1920 წელს რაც მოხდა სინამდვილეში 28-ში იყო ის რომ თავრობამ დაიწყო ამ ინფლაციის შეჩერება
სინამდვილეში რო გადახედოთ ყველა ესეთი ტიპის ეკონომიკური კრიზისებს, ყველა იმის წინა პერიოდს უსწრებს მთავრობის მხრიდან ცენტრალური სარეზერვო სისტემის ან ცენტრალური ბანკის გამოყენებით, რომელიც არამხოლოდ ამერიკაში მოხდა, რა ეკონომიკის სტიმულირებისკენ გადადგმულია ბიჯები, რაც მათ შორის გამოიხატება იმაში, რომ ხდებოდა ხელოვნურად ფულის მასის და ფულის გაიაფება და ამაზე ყველაზე ის ფუნდამენტურად შესწავლილი ვისაც აქვს ეს მე ვინც ვიცი არის მარი როდბარდი, ასევე ავსტრალიური ეკონომიკური სკოლის ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელიც ასევე ცოცხალი აღარ არის, მაგრამ იმას აქვს მე მგონი ამერიკის მთელი ისტორია აქვს შესწავლილი, წლების მიხედვით როდის რა კრიზისები იყო და წინა პერიოდში რა ხდებოდა, მათ შორის ისეთი პერიოდი აქვს შესწავლილი, როდესაც ამერიკის ცენტრალური ბანკი სარეზერვო სისტემა არ არსებობდა მაშინ ჯერ კიდე, მაგრამ რაღაცა კომერციული ბანკები ასრულებდნენ ცენტრალური ბანკის ფუნქციასავით და ისინი ახდენ და რაღაცნაირად ამ კრედიტ ექსპანშენს და მერე იმას უწევდათ ამ ინფლაციის შეკავება და ამ ინსერვიგენ აბიჯების მიიღება. ანუ იქ არის 19 საუკუნის პირველი ნახევრიდან მოყოლებული არის მთელი ისტორია, შესაძლოა პრაქტიკულად ყველგან ერთი და იგივე მაგალითი როგორ არის, ესეგე მაგალითი აქვს, ესეგე სიმპლ არის. დღესაც იგივე ხდება, ანუ დღესაც მთავრობის ხარჯების ნაწილი ფინანსდება საგადასახადო შემოსავლებით და ეს ეხება არამხოლოდ საქართველოს, არამედ ზოგადად ყველას. დღესაც პრაქტიკულად ქვეყნის უდიდეს ნაწილში არის საბიუჯეტო დეფიციტი. დეფიციტი ნიშნავს, რომ აკრეფილი გადასახადები რამდენიც არ უნდა იყოს ეს განაკვეთი დაბალი გადასახადები და მაღალი გადასახადები არ ყოფნის მთავრობის ხარჯების დაფარვას და შესაბამისად ეს დამატებითი ხარჯები იფარება ან ვალით, რომელსაც მთავრობა იღებს, ან ქვეყნებში არის როგორც ჩვენთან ქვეყნის იგი ისე ზოგადად პოლიტიკა საბოლოო სურა მგონი ინტერნეტთან გაქვს პრობლემები თუ გესმის ჩემი გესმის გავიწყვი დააბრუნდი კი კი აი ბოლოს ვიგესმის დააბრუნდი ხო კი კი აი რატომავითში არ ვიცი დღესაც ანუ ეს პრობლემები რომელიც საბოლოო ჯამში ესეთი ტიპის მონეტარული პოლიტიკის შედეგად წარმოიქმნება და პირველ რიგში ეს არის ფასების და ბაჩუმას შორის საკატეგორიო დღესაც ხდება და გაქცეულია დღესაც ეროვნული ბანკის ინფლაცია და არ არის იმ მაჩვენებელი ფაზებს რომელიც დაგეგმილი ქონდა ან საერთოდ ატომა დაგეგმა ფასების და ახლა ეგ მაგაზე საუბარი ხა შევსწავლე იმას მაგრამ რასაც გეგმოვენ ის გაექცა ყოველ როგორც წესი ბრალდება ხოლმე რაღაც არ ვიცი რა ჩათლახ ბოროტ ეგოისტ კაპიტალისტებს რაღაცა იმას სპეკულიანტებს სპეკულატებს ამ შემთხვევაში ხალხს საქართველოს ეგნაკლებად უფრო დასავლეთში სადაც სავალუტო ბირჟები არის განვითარებული, იმათ აბრალებენ ხოლმე, რომ აი სპეკულაციები ხდება ამ ბირჟებზე და მაგის ბრალი არისო, ან რაღაცა რა ვიცი, გაზრის ჩავარდნებს, საგარეო შოკებს, ჩვენთან საქართველოში ბრალდება თქვენ მასონებს და სოროსის მონებს და ამ შემდეგ მაგრამ სიამდე შეამყოფის გამოწევი არის სახელმწიფო, რომელიც ატარებს არასწორ მონეტარულ პოლიტიკას და რომელსაც აქვს პისიერი ეფექტი ეგეთი რომ მართლა აჩენს აჩენს განცდას რომ აი დღეს და უახლოეს მომავალში ეკონომიკის სტიმულება მოხდება მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი სრულდება ყოველთვის ცუდად გამონაკლისის გარეშე და მარემ ორი წლის გამოსავალზე ციტყვი და მე მგონი კაკას ერთი საათი შესრულდება ანუ ჩემი აზრით გამოსავალი რა არის გამოსავალი არის ეროვნული ბანკის საერთოდ გაუქმება სახელმწიფო საერთოდ არ უნდა კონდეს ბერკეტი რომ რაღაცნაირად მონეტარული პოლიტიკა აწარმოოს არ უნდა ხელში არ უნდა ეჭიროს ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი როგორიც არის ფული და ვალუტა სხვა ტიპის ვალუტებს შორის უნდა იყოს კონკურენცია ამას ეძახიან თავისუფალ სავალუტო რეჟიმს ან მულტისავალუტო რეჟიმს ან ბევრი სხვა სხვა ფული უნდა არსებობდეს და ამ ფულებს შორის უნდა იყოს კონკურენცია და ადამიანები ჩვენ უნდა ვირჩევდეთ იმ ფულს რომელიც ჩვენც იქნება უფრო სანდო იმ თვალსაზრისით რომ ამ ფული დანაზოგში თუ გავაკეთებ ამ ფულში ეს ფული არ გამიუფასურდება სახელმწიფო ამას ვერ გამიუფასურებს და რაღაცას შევინახავ ისე ვიზღირებულება იქნება მას როგორც მაგათ ოქროს ერთ წლის შემდეგ ან ორი წლის შემდეგ რაღაცას მაგათ ვერ იტყვი ლარზე იმიტომ რომ ლარს თუ შევინახავ ლარს თუ დანაზოგს გავაკეთებ ყოველწლიურად დაგეგმილად გამიუფასურებს ეროვნული ბანკი და ეს მარტო ლარს არ ეხება სხვა ქვეყნების ვალუტებსაც ეხება ამ გამოსავალი ცენტრალური ბანკის გაუქმება თავისუფალი სავალუტო რეჟიმი და ანუ ეხა იდეალურ სამყაროში ამის მიღწევა პრაქტიკულად შეუძლებელია მაგრამ რაღაცა ორიგინალს მაგისმაჩება იდეაში ეს ფრაქშნალ რეზერვ სისტემაც არის ფრაქციების სარეზერვო სისტემა
მაგისი გაუქმებაც, იმიტომ რომ ეგ არის, მათ შორის ეგ არის ამ სისტემის რაღაცა განუყოფელი კომპონენტი, რომ სისტემის რომელიც დგას ეროვნულ ბანკზე. რაც რთული მისაღწევია, ანუ ამ ყველაფრის გამოსავალი რაც ამის მისაღწევა ძალიან რთულია, თუმცა მე პირადად ვცდილობ კონკრეტულად საქართველოში მაინც რომ მივახცეთ მაგას ეროვნული ბანკი არ კონდეს და ჩვენ ახლოს მოქალაქეებს კონდეთ თავისუფალი არჩევანი ვალუტის, რაც არის დაგვაზღვევს ძალიან ბევრი რისკებიდან, რომელიც არის დაკავშირებული ეროვნული ბანკის ფუნქციონირებასთან. და მათ შორის ერთ-ერთი ისეთი მსხვილი ხა საქართველოში ამას ნაკლებად ექნება ჩვენთან ეკონომიკაში განვითარებული არა, მაგრამ ერთ-ერთი მსხვილი პრობლემა, რომელსაც ცენტრალური ბანკი აჩენს, არის სწორედ ესეთი ეკონომიკური კრიზისები, რეცესიები, დეპრესიები და ეს ტალღები. კაი, დავამთავრებ, თორემ მეგონა რომ ნახევარ საათში მოვრჩებოდი, მაგრამ რა ძალიან დამეწელა. მეგონა მომენატრა ის საჯარო ლექციები და ამის გამო. დიდი მადლობა ვინც მისმენდით და ბავშვი, ცოტა ხანი თუ გაჩეკითხები შემიძლია თუ რამე შემიძლია შემიძლია უპასუხო. შენ ფორმატი არ გვაძლევს ამის საშუალებას ახლა, მაგრამ აუცილებლად შემდეგ ეტაპებზე ასეთ საშუალებებს გვექნება. დიდი მადლობა ზურა ასეთ საინტერესო და ინფორმაციული ლექციისთვის. მეორე ვიყურებდა და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ძალიან მოეწონა. დასრულებული არ ჩვენი შეხვედრა, კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს მოყურებლებს. ამისთვის არამედ ზოგადად კარგ საქმეს ვაკეთებ მაგისთვის. დიდი მადლობა. ნახვამდის, კარგად იყავით. ნახვამდის.